მშვიდობა ძვირფას ტელემაყურებლებო, ჩვენ მოგესალმებით. წარმოგიდგენთ ახალ რუბრიკას. ჩვენ ყოველ პარასკევს, აი ბოლო ბლოკში გვექნება ხოლმე ესეთი შეხვედრები, საუბრები. ჩვენ აი ამ ჩვენ შეხვედრებს დავარქვით ეცულოვნების სალონი შუადღეზე, შუადღის ეთერში. მოგეხსენებათ, ჩვენ აი ამ სათაურის გადაცემა ჩვენს ტელევიზიაში ჰქონდა, როდესაც ჩვენ ვიკრიბებოდით სხვადასხვა მოწვეულ სტუმრებთან ერთად და სხვა განვიხილავდით მრავალ მნიშვნელოვან საკითხს. ეხლა გარკვეულწილად ეს შეიცვალა, უფრო მცირე ფორმატის გახდა და ჩვენ აი ამ ჩვენ შეხვედრებს გავმართავთ ხოლმე შუადღის ეთერში. მე მინდა წარმოგიდგინოთ დღევანდელი ჩვენი სტუმარი, ეს გახლავთ დეკანოზი ალექსი ქშუტაშვილი. იგი გახლავთ თბილისის სასულიერო აკადემიისა და სემინარიის პედაგოგი. იგი გახლავთ ასევე მიწვეული პროფესორი თბილისის ივანე ჯავახიშვილის სახელობის უნივერსიტეტში. ორივე ადგილას იგი კითხულობს საეკლესიო სამართალს. მაგრამ დღევანდელ დღეს, დღევანდელი ახლა ჩვენი საუბრის თემა, რის გამოც იგი მოვიწვიეთ, ეს გახლავთ წმინდა ანთიმოზ ივერიელი. მამა ალექსი უმაღლესი სასულიერო განათლება მიიღო ბუქარესტში, მან შეისწავლა რუმინული ენა და აი სწორედ მაშინ იგი დაინტერესდა და უფრო ახლოს გაიცნო ისეთი დიდი ქართველი მოღვაწის, საეკლესიო მოღვაწის წმინდანის პიროვნება, როგორიც გახლავთ წმინდა ანთიმოზ ივერიელი. და ეს სულ ცოტა ხნის წინ ძალიან მნიშვნელოვანი მოვლენა მოხდა ჩვენი აზრით, როდესაც გამოიცა ქადაგებები წმინდა ანთიმოზ ივერიელისა ქართულ ენაზე. აი თქვენ ხედავთ აი ამ წიგს. ჩვენმა ტელევიზიამ გააშუქა ეს საკითხი ჩვენ საინფორმაციო გადაცემამ. ამის შესახებ საუბარი იყო გადაცემა კვირიაკეშიც და აი დღეს ჩვენ გვინდა რომ ეს თემა გავაგრძელოთ, იმიტომ რომ ეს არ არის ისეთი თემა, რომელიც მოკლედ სათქმელი გახლავთ. ეს არის ის თემა, რომელზეც ხშირად და ბევრჯერ უნდა ვილაპარაკოთ. თვითონ ჩვენ უნდა ვიფიქროთ წმინდა ანთიმოზ ივერიელის პიროვნებაზე. მე მინდა გითხრათ, რომ რუმინეთის მართლმადიდებელმა ეკლესიამ წლევანდელი წელი გამოაცხადა ანთიმოზ ივერიელის წლად, იმიტომ რომ 300 წელი გავიდა ზუსტად მისი მოწამეობრივი აღსასრულიდან და ძალიან ბევრ ღონისძიებებს გეგმავს იგი საამისოდ. მე ფიქრობ, რომ ამას დიდი ყურადღება უნდა მიაქციოს ამ თარიღს ჩვენმა სახელმწიფომ, საქართველოს სახელმწიფომ და საქართველოს მართლმადიდებელმა ეკლესიებმაც. აი მამა ალექსი, მოგესალმებით და პირველ რიგში სანამ საუბარს ავიწყებდით, მე მინდა მადლობა გითხრათ თქვენი გაწეული შრომისთვის, რისი შედეგისაც ჩვენ ახლა ხედავთ. ეს არის თქვენს მიერ ნათარგმნი ქადაგებები წმინდა ანთიმოზ ივერიელისა. მე მინდა ვთქვა, რომ ჩვენ აი ქართულ ენაზე არსებული ქართველი წმინდანების, ქართველი ქადაგებების ქადაგები ბევრი არა გვაქვს. სამწუხაროდ ზოგი ჟამთა სიავის გამო არ შემონახულა, ზოგი იმიტომ არ შემოინახულა, რომ თავის დროზე თანამედროვეებმა არიზრუნეს იმისთვის, რომ ეს ქადაგებები ჩაეწერათ და ასე შემდეგ. მიზეზები სხვადასხვა, მაგრამ შედეგი სახეზია. ამიტომ აი აქედან გამომდინარე, აი ეს ქადაგებათა კრებული, ცირე ქადაგებათა კრებული, რომელიც ეხლა უკვე ხელმისაწვდომი გახდა ჩვენთვის, არის ძალიან ძვირფასი შენაძენი ჩვენი ეკლესიისთვის, ჩვენი სასულიერო პირებისთვის და საერთოდ ღვთისმეტყველებით დაინტერესებული ნებისმიერი ადამიანისთვის. მე ამ ერთი კვირის მანძილზე, რაც გამოვიდა ეს თხზულება, შევეცადე, რომ შეიძლება მეტი ქადაგება წამეკითხა, თუმცა სრულად მე ვერ წავიკითხე. მაგრამ რაც წავიკითხე, ამან ჩემზე ძალიან დიდი შთაბეჭდილება მოახდინა. ეს არის დიდი ქადაგებლის ძალიან საინტერესო ქადაგებები და მე მინდა სწორედ აი აქედან დავიწყოთ. რა ქადაგებები შევიდა ამ წიგში და კიდევ არის თუ არა დარჩენილი ისეთი ჰომილიები, რომელიც ჯერჯერობით ხელმისაწვდომი არ არის ქართულ ენაზე. უპირველეს ყოვლისა დიდი მადლობა მოწვევისთვის, მამა ზურაბ. ნამდვილად
საერთოდ შენაძენი ჩვენი ქართული თეოლოგიისთვის ფილოსოფიური აზროვნებისთვის ამავდროულად ჩვენი ფილოლოგიისთვის რომ ჩვენი ქართველი მკითხველი ეს იქნება მეცნიერები იქნებიან თუ რიგითი მრევლი გაეცნობიან წმინდა ანთიმოზ ივერიელის ზღულებებს გადაგებებს იმიტომ რომ ნამდვილად ძალიან დიდი საგანძურია არა მარტო საგანძურია რუმინეთის მართლმადიდებელი ეკლესიის იმიტომ რომ რუმინეთში მოღვაწეობა და მოგეხსენებათ წლების განმავლობაში ანთიმოზ ივერიელი და რუმინულ ენაზე შექმნა მან რაც შექმნა მაგრამ ეს არის ქართველი ერის უდიდესი საგანძური თვითონ წმინდა ანთიმოზ ივერიელის პიროვნება მისი შრომები და სამწუხაროდ აი უკვე 300 წელი სრულდება წელს როგორც თქვენ სწორედ ბრძანეთ მისი მოწამეობრივი აღსასრულიდან მაგრამ ქართველმა ხალხმა ნაკლებად თუ რამე იცნობდა ანთიმოზ ივერიელის შესახებ მისი ისტორიის მისი ბიოგრაფიის და მითუმეტეს მისი შრომების შესახებ არც ერთი ქადაგება არც ერთი მისი თხზულება ქართულად არ იყო აქამდე ნათარგმნი და აი დიდი შრომის შედეგად ეს ასე ვთქვათ უკვე გვაქვს ჩვენ გარკვეული პროდუქტი ჩვენ უკვე გვაქვს გარკვეული შედეგი და ქართულ ენაზე არის უკვე ხელმისაწვდომი მისი ქადაგებების სხვა თხზულებების რომელიც შევიდა ამ კრებულში. Ну მე უპირველეს ყოვლისა მინდა ხაზი იმას გავუსვარ ეს მარტო ჩემი დამსახურება არ არის რა თქმა უნდა რაც ეს წიგნი რო გამოვიდა იმიტომ რომ უპირველეს ყოვლისა მინდა ვახსენო ჩვენ უწმინდესი და უნეტარესი რომ ის ლოცვა კურთხევითაც წლების წინ მე გავემგზავრე რუმინეთში და იქ მივიღე განათლება და იქ მომეცა საშუალება რომ საფუძვლიანად მესწავლა რუმინული ენა შემდეგში მე მინდა ავნიშნო ჯავახიშვილის სახელობის სახელმწიფო უნივერსიტეტის ჰუმანიტარული ფაკულტეტის ხელმძღვანელობა, კერძოდ ფილოსოფიის ინსტიტუტის ხელმძღვანელობა, რომლების ინიციატივითაც თვითონ წამოიწყო ეს პროექტი და დასრულდა კიდევაც და ეს დაედო უკვე ეს პროდუქტი ეს თხზულება. ნამდვილად ჩვენ როგორც ფიქრობთ ეს არის ჯერ მხოლოდ პირველი მართალი ძალიან მნიშვნელოვანი მაგრამ პირველი ნაბიჯი რაც შეეხება ანთიმოზ ივერიელის შრომების თარგმნას ქართულ ენაზე რაც შეეხება მის ქადაგებებს ყოველ შემთხვევაში რაც ცნობილია და დღეს ხელმისაწვდომი რუმინულ ენაზე მისი ქადაგებები ყველა არის გადათარგმნილი და დაბეჭდილი უკვე ამ კრებულში მაგრამ ამ კრებულში ჯერჯერობით არ შევიდა ну ორი დიდი ნაწილი მოდი ასე ვთქვათ მისი თხზულებებისა ეს არის ერთ-ერთი მისი ძალიან ვრცელი წიგნი ძველი და ახალი აღთქმის სახეები თქვენ ასეთი სათაურით ანუ ის იწყებს ძველი აღთქმიდან ყველაზე გამოჩენილი პირები წმინდანები წინასწარმეტყველები ვინც იყვნენ მათ ცხოვრებას აღწერს მე მათ შესახებ ის ქადაგებს რა შემოიტანეს რა ზნეობრივი თუ სულიერი ვთქვათ რაღაც საგანძური შეიტანეს თვითონ ეკლესიის ისტორიაში და რა თქმა უნდა გრძელდება ახალ აღთქმაში მე როგორც წმინდანებზე გადადის და ანუ საკმაოდ ვრცელი ნაშრომია რომელიც ამ ეტაპზე ჯერ არ არის შესული ამ კრებულში და კიდე არსებობს ტომი სხვათაშორის რუმინულ ენაზეც უახლახანს გამოიცა აქამდე არ იყო თქვათ ეს თავმოყრილი ზოგიერთი ნაწილი პირველად არის უახლახანს აღმოჩენილი კერძოდ ანთიმოზ ივერიელთან დაკავშირებული კორესპონდენცია ანუ ბევრი თვითონ მისი წერილი რომლებსაც ის წერდა თქვათ სხვადასხვა იმდროინდელ პატრიარქს ეს იქნებოდა კონსტანტინოპოლის პატრიარქი თუ იმდროინდელი იერუსალიმის პატრიარქი და ასევე იმდროინდელი რუმინეთის მთავრის თუ მიტროპოლიტის თუ სხვადასხვა დროინდელი გამოჩენილი პიროვნების წერილები უკვე მის მიმართ ანთიმოზ ივერიელის მიმართ ან ისეთი წერილები რომლებიც სულ სხვა მესამე პირების მიმართ არის მიწერილი მაგრამ სადა დიდი ნაწილი ქარი დათმობილი ანთიმოზ ივერიელზე იქ არის რაღაცა მოცემული ინფორმაცია საკმაოდ მდიდარი და ძალიან საინტერესო მასალაა და ჩვენ სურვილი გვაქვს გეგმავთ ყოველ შემთხვევაში რომ ახალი პროექტი წამოვიწყოთ წელს და იმედია ერთ წელიწადში წელიწად ნახევარში უკვე ჩვენი საზოგადოება ახალ კრებულსაც იხილავს. ეს ძალიან მნიშვნელოვანია და ჩვენ სულ მოთხოვნას ველით ამ ახალ თარგმანებს, იმიტომ რომ აი ამ პირველმა წიგნმა ძალიან გაგვახარა. მე მინდა ასეთი რამ ვკითხოთ, რამდენად დახვეწილია მისი რუმინული ენა? ჩვენ ვიცით რომ ის უკვე დასულ ასაკში მოხვდა რუმინეთში, ახლა რუმინეთი რუმინული ენა მას არ უსწავლია მანამდე. ანუ მან რუმინული შეისწავლა იქ ადგილზე და აი რა თქმა უნდა ეს ბუნებრივია ასეთ კითხვას აჩენს რამდენად კარგად იცოდა მან რუმინული
ანუ თქვენ მოგეხსენებათ რომ მათი მოზვერიელი არამარტო ქადაგებების ავტორი იყო, მაგრამ ამის გარდა ანთიმოზვერიელმა ყველა საღთის მსახურო ლიტურგიკული წიგნი გადათარგმნა ზოგი ბერძნულიდან, ზოგი სლავურიდან რუმინულ ენაზე დაბეჭდა და გაავრცელა რუმინეთის ეკლესიაში. ანუ რეალურად ანთიმოზვერიელი ოფიციალურად არის აღიარებული და ეს ფაქტია ისტორიული, არის რუმინული საღთის მსახურო ენის დამაარსებელი. და მისი ენა რომელზეც ის წერდა თუ თარგმნიდა იყო იმდენად განვითარებული, რომ თქვა ის ტექსტი, იმდროინდელი მისი ტექსტები ბევრ წლად დღესაც გამოიყენება რუმინულ ღვთისმსახურებაში. და ამიტომ რაღაც მან იმდენად დიდი წვლილი შეიტანა რუმინული ენის განვითარებაში, რომ ოფიციალურად არის აღიარებული რუმინული კლასიკური ენის ერთ-ერთ ტიტულად, ერთ-ერთ დამაარსებლად. ეს შეიძლება ჩავწეროთ ერთ-ერთ საოცრებას. კი, ნამდვილად, ხო. და სხვათა შორის მე თვითონ მაქვს საკითხული ზოგიერთი რუმინელი მეცნიერის ვარაუდი, რომ იმდენად დახვეწილ რუმინულ ენაზე მეტყველებდა, ну რაც ქადაგებებში ჩანს და თარგმნიდა, რაც უკვე ლიტურგიკულ წიგნებში რაც ჩანს, ხო, მის ნათარგმნი, რომ ეჭვიც გამოთქვეს, რომ ის უცხოელი ვერ იქნებოდაო. არა რუმინელიო, ასე დახვეწილ მაღალ დონის რუმინულ ენაზე ვერ იმეტყველებდა და ვერ დაწერდა. და აზრი გამოთქვეს, რომ რატო წერდა ყველგან, რომ ხელსაწერდა ანთიმოზ ივერიელიო. ალბათ ეს რუმინელი იყო რუმინეთში დაბადებული და გაზრდილი, მაგრამ რაღაცა პერიოდის განმავლობაში, როგორც ჩანს, მოღვაწეობდა ათონის მთაზე, ივერონის მონასტერში. ხო, და შესაბამისად იქიდან რომ დაბრუნდა, უკვე იმ მონასტრის სახელი, ასე თქვათ, ზედმეტ სახელად მიიწვისა და ამიტომ ანთიმოზ ივერიელი, ანუ რასაც ნიშნავდა არა მის ეთნიკურ წარმომავლობას, არამედ ის, რომ იყო ჩამოსული ათონის მთიდან. მე მათი რომ ძალიან ძნელია დაიჯერო, როგორ შეიძლება უცხოელმა აი ამ დონეზე ისწავლოს უკვე დასულ ასაკში ენა, რომ არა მარტო ის გაითავისოს იმ დონეზე, რომ ამ ენაზე იქადაგოს, არამედ უფრო მეტიც, ესე იგი ის გახდეს ლიტურგიკური ენის დამაარსებელ ფუძემდებელი. დიახ. მაგრამ ჩვენ გვაქვს იმის მაგალითები, რომ ქართველებმა ზოგიერთი უცხო ენა ისე შეისწავლეს, რომ აი იმ ენას მოლაპარაკე ხალხზე არანაკლებ ისწავლე. მაგალითად მე-20 საუკუნეში ამის შესანიშნავი მაგალითია იგივე გრიგოლ რობაქიძე, რომელიც წინვალით იცოდა გერმანული. თუმცა ეს არ იყო მისი მშობლიური ენა და არც ბავშვობაში სწავლობდა ის გერმანულს, თუმცა უკვე პროცესად გაიზარდა, მაშინ შეისწავლა გერმანული. და ეს უბრალოდ ჩვენთვის ეს იმის დანიშნულებელია, რომ უდიდესი ნიჭის მქონე ადამიანი. და შეიძლება მარტო ნიჭიც არ იყო აქ გადამწყვეტი, უფლისაგან მას რაღაც განსაკუთრებული შეცდენა ჰქონდა. ჩვენ გვაქვს სხვა მაგალითები იგივე ექვთიმე წაწმინდელის ცხოვრებაში, მოგეხსენებათ იგი არ იყო საქართველოში გაზრდილი, ბავშვობაში უფრო მეტად ბეზულად საუბრობდა და მერე სასწაულებრივად ყოვლადწმინდა ღვთისმშობლის სასწაულის შეობით ალაპარაკდა იგი ძალიან კარგად ქართულად. ასე რომ არა მარტო ნიჭიერება, არამედ როგორც ჩანს რაღაცნაირად განსაკუთრებული შეწევნა უფლისაგან ჰქონდა მას. და აი ეხლა რომ კარგად აუხსნათ ჩვენს მაყურებელს რას ნიშნავს ლიტურგიკული ენის დაფუძნება, უნდა ვთქვათ ასეთი რამე, რომ მანამ სანამ ესე იგი გაჩნდებოდა რუმინული ლიტურგიკული ენა, მანამ ესე იგი ღვთისმსახურება რუმინეთში სრულდებოდა სლავურ და ბერძნულ ენებზე. ანუ ისი მშობლიურ ენაზე ველოცულობს. ნებისმიერ ადამიანისთვის ეს ადგილად გასაგებია, თუ რა დიდი სირთულეა, როდესაც შენ მშობლიურ ენაზე არ ლოცულობ. შენ მშობლიურ ენაზე არ შეგიძლია რომ წირვა დააყენო, შენ მშობლიურ ენაზე არ შეიძლება აი კუთხევანში არსებული ლოცვები წაიკითხო, იქნება პანაშვიდი, პარაკლისი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. და რა დიდი ღვაწლია, რა დიდი სიკეთეა ქვეყნისთვის და ეკლესიისთვის, როდესაც ესეთ ენას ესეთი საშუალება ჩდება, ну, ესე იგი ფუძდება ლიტურგიკული ენა იმ მშობლიურ ენას. ეს გააკეთა ანთიმოზიველმა, გააკეთა რუმინელებისთვის და გააკეთა რუმინეთის მართლმადიდებელ ეკლესიისთვის და აი თითქოს ესე ჩამეჭდება, გაკეთა ტრადიციულ რუმინულ ოჯახში რო იზრდება ადამიანი, რომელსაც აი დიდი პატრიოტიზმი აქვს თავის ქვეყნის, თავის ეკლესიის და რაღაცა თაობიდან თაობას რო გადაეცემა, რაც სურვილი რომ გასაკეთებელია მნიშვნელოვანი საქმე და ბოლოს აი გამოჩნდება ამ ოჯახში ადამიანი ვიღაცა, რომელიც ამას იტვირთავს, აი თითქოს ესეთი ღვაწლი იტვირთა, გაითავისა საჭიროება რუმინელებისა, რუმინული ეკლესიისა, ანთიმოზ ივერიელმა და
მათ შეუქმნა ეს ლიტურგიკული ენა, რაც მართლაც ჩემის აზრით მისი უდიდესი ღვაწლია, უდიდესი დამსახურებაა და მასაც დიდი მადლობა ეკუთვნის მას რუმინელი ხალხისგან და ჩვენგანაც, იმიტომ რომ აი მასაც საამაყოშვილია ჩემი ეკლესიისა. აბსოლუტურ გეთანხმებით ვამაზურობ და სხვათა შორის ისიც არ უნდა დავივიწყოთ, რომ მას საკმაოდ რთულ პირობებში უწევდა, მოღვაწეობდა და ამ ლიტურგიკული ენის შექმნა. იმიტომ რომ იმ დროს რუმინეთის ეკლესია არ იყო ავტოკეფალური, ის იყო კონსტანტინოპოლის ეკლესიის იურისდიქციის ქვეშ, ანუ ბერძნული ეკლესიის იურისდიქციის ქვეშ. შესაბამისად, მას ყავდა ცნობილი ფაქტი ბევრი, ასე ვთქვათ, არაკეთილმოსურნე ადამიანი, რომლებსაც არ უნდოდათ, რომ ვთქვათ, რუმინეთის ეკლესიაში გავრცელებულიყო რუმინული ენა, როგორც საღვთისმსახურო ენა, იმიტომ რომ მოიხსენებათ, საღვთისმსახურო ენა არის ეროვნული ცნობიერების, ეროვნული ფასეულობების ერთ-ერთი დამამყარებელი წინაპირობა. იმიტომ რომ ადამიანი თუ ლოცულობს და არ ესმის ლოცვის შინაარსზე, რა თქმა უნდა, ის სულიერობაში ავტოკეფალიის წინაპირობას. ავტოკეფალიის წინაპირობას, რა თქმა უნდა, ანუ ეს ცნობილი ფაქტი, რომ ეს იგი და სხვათაშორის წერილები არსებობს, რომ ანთიმოზივერიელის როგორ იცავდა ის რუმინეთის ეკლესიის დამოუკიდებლობას ზოგიერთი ბერძენი, ასე ვთქვათ, საეკლესიო მოღვაწის პრეტენზიებისგან. ის ამბობდა, რომ ეს არის რუმინეთის ეკლესია და არც ეს სხვა მღვდელმთავარს არ აქვს უფლება, რომ რაღაცნაირად ჩაერიოს რუმინეთის ეკლესიის შიდა საქმეებში. ანუ რეალურად აი მის ცხოვრებას როდესაც ხედავ, ხო, ანუ რეალურად ადამიანი იყო უდიდესი პატრიოტი იმ ქვეყნის, იმ კულტურის და მაგრამ ამავდროულად, რაც არის საინტერესო, ის არასდროს არ ივიწყებდა უპირველეს ყოვლისა არც თავის სამშობლოს, არც სხვა მართლმადიდებლებს, იმიტომ რომ ის ზრუნავდა ასევე სხვა ევროვნების მართლმადიდებლების ინტერესში გამოცემული ციგნებიც ადგილს. რა თქმა უნდა, იმიტომ რომ სხვადასხვა ენებზეა გამოცემული. დიახ, ანუ მას ციგნები 64 ციგნი აქვს მას გამოცემული სხვადასხვა შინაარსის ცხოვრების განმავლობაში. აქედან ზოგიერთი ბერძნულ ენაზე, ზოგიერთი რუმინულ ენაზე, სლავურ ენაზე, არაბულ ენაზე, ქართულ ენაზე, ანუ პრაქტიკულად ის ხუთ ენას ფლობდა. და სხვათა შორის ერთ-ერთ მიძღვნაში, სადაც ქართულ სახარებაზე სხვათა შორის, იმიტომ რომ ჩვენ უნდა ის ფაქტიც გავიხსენოთ, რომ პირველი ქართულ ენოვანი სტამბა, რომელიც საქართველოში იყო ჩამოტანილი თბილისში ვახტანგ მეექვსის დროს და აქ პირველად მე სტამბეობამ ფეხი მოიკიდა საქართველოში, ეს მისი დამსახურებაა ესე და ესე. მან ააწყო ის სტამბა ბუქარესში, ბუქარესშივე დაბეჭდა იმ სტამბაზე ქართულ ენოვანი ოდიკები, ეს მოგახსენებათ, ეს არის ის საგანი, რომლის გარეშე ღვთისმსახურების ჩატარება არის შეუძლებელია, წილის ჩატარება. ქართულ ენოვანი ოდიკი იქ ადგილზე დაბეჭდა და მერე უკვე ის სტამბა მთელი თავისი მოწყობილობებით იმ დაბეჭდილი ოდიკებით და ერთ-ერთ თავის საუკეთესო მოწაფესთან ერთად, მიხა იშთვანოვით ერთად გამოგზავნა საქართველოში და აქ უკვე იმ სტამბა დაიწყო საქმიანობა. თან ჩვენ მაყურებელს უნდა უთხრათ, რომ სტამბის გამართვა მაშინ ეს იყო ტექნოლოგიური რევოლუცია. ეს იყო აბსოლუტურად ახალი, წარმოიდგინე, სულ სხვა ახალი ეპოქა დგებოდა, იმიტომ რომ ეს იგი მანამდე ხელით ხდებოდა ციგნების გადაწერა და ეს უზარმაზარ შრომასთან იყო დაკავშირებული, ხშირად უზუსტობებიც იპარებოდა და ძალიან ბევრ პრობლემას ქმნიდა, მით უმეტეს ისეთი ქვეყნისთვის, ისეთი პატარა ქვეყნისთვის, როგორც საქართველო, რომელიც მუდმივი თავდასხმების ობიექტი იყო და ხშირად რამ სამსახურო ციგნებს წავდნენ და არამატო სამსახურო ციგნებს წავდნენ. როდესაც შეიძლება ჩდება უკვე სტამბა, ეს უკვე სულ სხვა, ასე ვთქვათ, საშუალებას იძლევა იმისთვის, ადამიანებისთვის და ეკლესიისთვის და ბუნებრივია, რომ ამხრივად ჩვენ მართლაც ძალიან დიდი მადლობა ვეკუთვნის მისთვის სათქმელი და ეხლა შეიძლება დღევანდელ ჩვენს მაყურებელს კარგად ვერ ჰქონდეს გააზრებული, რას ნიშნავს 64 წიგნის გამოცემა. მაგალობა, წარმოიდგინეთ თქვენ, რომ ეს როდესაც ხდება მე-17 საუკუნის მიწურულს, ანუ მაშინ 64 წიგნის გამოცემა იყო სერიოზული საგამომცემლო საქმიანობა და რა თქმა უნდა ეს იყო აი ძალიან დიდი საქმე, რაც გააკეთა წმინდა ანთიმოზ ივერიელმა. მე თქვენს გამოცემულ წიგში
წავიკითხე ერთი ესეთი ფრაზა, რომელიც ძალიან დამაინტერესა და გამაკვირვა კიდევაც. წერია ასეთი რამ, რომ მოგეხსენებათ იმ დროს, ესე იგი საერო მართველი უნგროვლახეთისა იყო კონსტანტინე ფიანკოვიანო. და სხვაშორის ის წმინდა მოწამეა თავის ოთხვაშთან ერთად, წმინდანია და მას ეკუთვნის საოცარი სიწყვეთ, უმჯობესია 1000-ჯერ მოკვდები, ვიდრე ჯული შევიცვალო. როდესაც თურქებმა შეცვალეს, მას ჯული შეცვალეს, მაგრამ კატეგორიული უარი განაცხადა, ის და მისი ოთხი ვაჟი იქნა მოკვლული, მოწამებული და თავისუფლებული. და ესეთი რამ, ესეთი ინფორმაცია შემორჩენილი, რომ როდესაც თურქი მოუწევდა ქვეყნიდან გასვლა თავარ კონსტანტინეს, მაშინ საერო საერო ძალაუფლებაც გადადიოდა ანთიმოზ ივერიელის ხელში. იქნება ამის კომენტარი გარდა. კი, ისტორიული ფაქტია, რომ ანთიმოზ ივერიელი გარდა იმისა, რომ იყო სასულიერო მოღვაწე, იყო მთელი ქვეყნის მიტროპოლიტი, მაშინ რუმინეთის ეკლესიის მეთაურები ჯერ პატრიარქის ტიტულს არ ატარებდნენ, მიტროპოლიტის ტიტულს ატარებდნენ, მაგრამ სრულიად უნგროვლახეთის, სრულიად რუმინეთის ეკლესიის პირველი პირი გახდა. მაგრამ ამავდროულად ის იყო ძალიან აქტიური პოლიტიკური მოღვაწეც, მაგრამ მისი მოღვაწეობა ძირითადად, რა თქმა უნდა, იყო მიმართული ქვეყნის დამოუკიდებლობისთვის. ცნობილი ფაქტია, რომ ორჯერ 1711 წელს და 1716 წელს ის გახდა სახელმწიფო გადატრიალების კი არა, სახელმწიფო აჯანყების ორგანიზატორი თურქების წინააღმდეგ, დამპყრობლების წინააღმდეგ. ანუ ეროვნულ-განმათავისუფლებელ მოძრაობის ლიდერად მოგვიგებთ. და როგორც ჩანს, აშკარად რომ ის ყოველთვის მოქმედებდა შეთანხმებულად ქვეყნის მთავართან. მაგალითად 1711 წელს, როდესაც რუმინეთის საზღვარს უახლოვდებოდა რუსეთის იმპერიის ჯარი, როგორც ჩანს, იყო არსებობდა შეთანხმება მთავარსა კონსტანტინე ბრინკოვიანოსა და ანთიმოზ ივერიელს შორის, რომ მეფე რომ არ გამოჩენილიყო წინა პლანზე, ის ასე ვთქვათ პროვინციაში დაეხია თავის ჯართან ერთად, მაგრამ დედაქალაქში დარჩა ანთიმოზ ივერიელი. და დედაქალაქში მოღვაწეობა გააგრძელა ანთიმოზ ივერიელმა, კერძოდ მან თავი მოუყარა პატრიოტულად მოაზროვნე თავადაზნაურობას და უკვე იქ დედაქალაქში მოუწოდეს ჯარს, მოხალისეებს და უკვე შეიარაღებულები ელოდებოდნენ რუსეთის ჯარის მოახლოებას. და ანუ აქ როგორც აშკარად ჩანს, რომ მეფე და მიტროპოლიტი ერთად მოქმედა, შეთანხმებულად მოქმედებენ. ცალკე მეფე თავისი ჯარით, ასე თქვა, ჩრდილში გადის, რომ მაინც და მაინც თვალშესაცემი რომ არ ყოფილიყო თურქებისთვის, მაგრამ დედაქალაქში უკვე ამ ეროვნულ განმათავისუფლებელ მოძრაობაში, მოძრაობის სათავეში უდგება ანთიმოზ ივერიელი. მაგრამ სამწუხაროდ მაშინ რუსეთის ჯარმა ვერ გააგრძელა სრულობა და ვერ მიუახლოვდა ბუქარესტს, ეს ჩაიშალა ეს შეთქმულება. მეორე ასეთი შეთქმულება იყო ორგანიზებული 1716 წელს, როდესაც ბუქარესტს უახლოვდებოდა ავსტრო-უნგრეთის ჯარი. სამწუხაროდ აი ამ შეთქმულება უკვე გატყდა და იმ დროისთვის ერთი წლით ადრე უკვე მთავარი კონსტანტინე ბრინკოვიანი, ანუ გასცეს შეთქმულება, ხო? უკვე იყო მოკლული და უკვე 1716 წელს ანთიმოზ ივერიელი სამწუხაროდ ჯერიც მოვიდა, ის შეიპყრეს, გატყდა, ის გასცეს ეს შეთქმულება, ის აწამეს, ის გადააყენეს მიტროპოლიტის ხარისხიდან და ვითომდა გადასახლი, ძალიან ეშინოდა თურქებს, რომ ბუქარესში მოეკლათ, იმიტომ რომ ძალიან უყვარდა ხალხს ანთიმოზ ივერიელი და ეშინოდათ, რომ საჯაროდ რომ მოეკლათ ბუქარესში, ხო, ამას შეიძლება გამოიწვე მართლაც დიდი აჯანყება და არეულობა. ამიტომ გამოაცხადეს თითქოს და მიყავდათ გადასახლებაში სინას მთაზე. მაგრამ არსებობდა ფარული ბრძანება, რომ როდესაც გასცდებოდნენ თუ არა რუმინეთის საზღვარს, როგორც მოხდა კიდევაც, ბულგარეთის ტერიტორიაზე ის იქ უკვე მოკლეს და მისი სხეული გააყოლეს. აკუწეს ხმა ჯარისკაცებმა ანთიმოზ ივერიელს და მდინარეში გადაყარეს. კი, დიახ. ანუ ეს მოწამეობრივად აღესრულა. დიახ. მისი მსხვერპლი იყო მოწამეობრივი
Схвеплия. Мама Алексей, аргинда ჩვენი საუბარი ისე დავასრულოთ, რომ ორიოდი სიტყვა ვთქვათ მის გერბზე. ახლა ჩვენს კადრებშიც უნდა გამოჩენილიყო ეს გერბი. ძალიან საინტერესო გერბი აქვს. მას, ესე იგი, მიტროპოლიტ უნგრულახეთის მიტროპოლიტ ანთიმოზის გერბი იყო აი ახლა ჩანს ჩვენს ეკრანებზე. Да, შუაში არის ლოკოკინა. თქვენ თარგმნეთ ის წარწერა, რომელიც ამას აი იქნებ თქვენ უთხრათ ჩვენს მაყურებელს რა წერია იმ წარწერაში. Ну, თვითონ სპათაშორის პოეტიც იყო ათიმოზი ვერიელი და ზოგიერთ მოკლე ტექსტს ლექსად წერდა ხოლმე და აი ამ თავისი გერბის განმარტებაც დაწერა ლექსად. სულ რამოდენიმე სტრიქონია და იქ ისეთი შინაარსი არის გადმოცემული, რომ აი ყოველი სული აქევდის უფასა, ანუ აი ამ სიტყვებით იწყებს და შესაბამის ლოკოკინას როგორც თავის რქებს ზეცისკენ მიმართავს, ხო? ეს არის ერთგვარი ლოცვის სიმბოლო. ანუ რეალურად შეიძლება ითქვას, რომ ლოკოკინაში ის ხედავდა ერთგვარ ლოცვის, რომელიც თან დუმს და ეს მისი ლოცვა არის გულში, ანუ ის არ კვირის ის მას ხმას არ გამოსცემს, მაგრამ გულის ლოცვა და გულის შინაგანი გულის ლოცვის მატარებელია ლოკოკინა. ეს არის ერთ-ერთი განმარტება. მეორე განმარტება, რომელიც ისევდა ესე შეიძლება ამაში დავინახოთ ლოკოკინის სიმბოლოში. ეს არის თავმდაბლობის სიმბოლო. და როგორც წესი, როდესაც გერბისთვის ირჩევენ რომელიმე ცხოველს, ამ ფრინველს. ხო, რაცა ძლიერების სიმბოლოა, ან რაღაცა ისეთს, რომელიც რაღაცა ან ცხენს, რომელიც ისეთა სილამაზის და ძლიერების და სიამაყის სიმბოლოა. ლოკოკინ არის ისეთი ცოცხალი არს, რომელიც ყველაზე თამდაბალი, რომელიც ყველაზე აი ნელად დადის და აი თუ არ დააკვირს შეიძლება ვიღაცამ შემთხვევით ფეხის კი დააბიჯოს და აი თამდაბლობის სიმბოლო, რასაც ქვია, აირჩია მან თავისი სხვაშორის ერთ ადგილას ის თავის ამ წერილებში სადაც ის ლაპარაკობს აი მე თვალწები ეს ის სიტყვა რომელიც მან წარმოთქვა როდესაც ეპისკოპოსად იქნა დადგენილი რომ მე მსოფლიოში ყველაზე ცნობილი ადამიანი ვარო. კი და აი ასეთი ის და აქედან გამომდინარე გასაკვირია რომ რაღაცნაირად მისთვის სიმბოლოთ რაღაცა ლოკოკინა იქნა გამოჩეული იმიტომ უცბად მოულო თავიდან გეხამუშება კიდე პირველად რომ ნახე მე ხამუშა კიდევაც კიდე რატო ესე უცნაური სიმბოლო, რატო ესეთი უცნაური შედარება, მაგრამ აი თქვენ აი კარგად გამართეთ, რომ ეს მასაც იყო მისი თავდაბლობის გამომჟღავნება და მეორე მხრივ აი ლოკოკინას ესე ზიაღმართულია, ანუ იგი მიიწევს ზეცისაკენ და აღმართულია თითქოს სალოცავად და აი დავით მეფსალმონის სიტყვები შემთხვევით არა აქვს წმინდა ათიმოს იქმეთრე ყოველი სული აქებით უფალს, ანუ ყოველი სულიერი არსება აქებს უფალს, ლოცულობს უფლის მიმართ, რა თქმა უნდა ათამილო პირველ რიგში უნდა ილოცოს, მაგრამ ჩემთვის პირადად გამომდინარე ანთიმოზის ხასიათიდან, მისი დამოკიდებულებიდან, იქიდან რომ ის ყოველთვის ხალხს უსვამდა იმას, რომ ის უცხოელი იყო, რომ ის ქართველი იყო, ის არწყვეტს ფაქტიურად სულიერ კავშირს საქართველოსთან, ის მონაწილეობს იმაში, რომ სტამბა გაიმართოს საქართველოში და ასე შემდეგ. ჩვენთვის ეს ამას კიდე სხვა სიმბოლური დატვირთვა მიეცა. რომ ლოკოკინა როგორი არსება, მას თავისი სახლი სულთან აქვს, თავის ნიჟარათან აქვს. ეს გაშილება რომ მან თავის სახლის ადმედატორი, იგი თან დაატარებს თავის სახლს. და ჩემის აზრით, აი ანთიმოზიველიც აი ესეთი იყო, ესეთი ქართველი იყო, რომ იგი მოწყვიტეს თავის სახლს სამშობლოს, მაგრამ მან ეს სახლი თვითონ თან წაიღო. თავის სამშობლოს ატარებდა იგი. მის გულში იყო, მის სულში იყო ეს სამშობლო და აი მე ვფიქრობ, რომ შეიძლება მას ამის თქმაც უნდოდა. ამის მას უნდოდა თქმა იმისა, რომ სადაც არ უნდა იყოს ადამიანი, რა პირობებშიც არ უნდა მოახვედროს განგებამ, ან განსაცდელებამ, ან ამ სოფლის ჭირვარამა, მან არ უნდა დაივიწყოს თავის სამშობლო, უნდა ემსახურლოს კიდევა სამშობლოს, სადაც არ უნდა იყოს იგი. მაგრამ ამაში კიდე ერთი სიმბოლო შეიძლება დავინახოთ ამ ლოკოკინაში და დამატებით. მე ვფიქრობ, ეს აი შეიძლება ითქვას, აი ბერის, მოღვაწე ბერის სიმბოლოთაც შეიძლება იქნას ახმული. კერძოდ,
ჩვენ ასკეტური ლიტერატურიდან ძალიან კარგად ვიცით წმინდა მამები ბერებისთვის რომ ახლა დიდ ყურადღებას აქცევენ დაყუდებას, კელიაში დაყუდებას. დაყუდებას იმ გაგებით, რომ ადამიანმა უნდა მოეპოვოს სიმშვიდე, თავისი გონებით ის არ უნდა გადიოდეს ერში. ანუ ის უნდა იყოს თავის შინაგან სამყაროში დარჩენილი და უნდა ლოცულობდეს თავისი ცოდვების მოსანანიებლად. ხო და შესაბამისად ბერი, ნამდვილი ბერი მაშინაც კი, როდესაც რაღაცა კელის კედლებს გარეთ არის, რაღაც აბორჩილებას ასრულებს, შეიძლება ქალაქშიც იყოს გასული, რეალურად მოწოდებული არის, რომ ის თავისი კელის სიმშვიდე თან ატაროს შინაგანად დაყუდებაში. კი, ანუ მლოკოკინაც ასევეა, სადაც არ უნდა დადიოდეს თავისი კელია, თავის ეს სიმყუდრო, თავის ეს სიმშვიდე, ხო, თან დააქვს. ამ ალექსი, ძალიან საინტერესოა თქვენთან საუბარი, მაგრამ ჩვენ უკვე გადავაჭარბეთ ჩვენ დროს. მე შეგახსენებ, რომ დღევანდელი ჩვენი სტუმარი გახლავთ დეკანოზი ალექსი ქშუთაშვილი. ჩვენ საუბრობდით წმინდა მღვდელმოწამე ანთიმოზ ივერიელის შესახებ. შეგახსენებ, რომ დღევანდელი წელი ანთიმოზ ივერიელის წვათ არის გამოცხადებული და ჩვენ არაერთ გზის ჩვენი ტელევიზია ცნობ არაერთ გზის დაუბრუნდება ამ საკითხს. მე გემშვიდობებით, კარგად გზანდებოდეთ მომავალ შეხვედრამდე, მომავალ პარასკევამდე.